Hello, sa სტავი მოგესალმებით ყველას მეგობრებო. აბას ნოურანერის მოყვარულები ხა ჩაუჯექით ვიდეოს, იმიტომ რომ დღეს გავხსნი თქვენთან ერთად საერთოდ ახალ მაპს. Ну, а есть патара локация მაქვს ხოლოდ გავლილი. Watch Tower-ები უნდა ავიღო 6 ცალი. მაპის სახელწოდება არის Quarry. საერთოდ მეც არ მინახია როგორი მაპია, როგორი რელიეფი, როგორი გზები და ასე შემდეგ. მანქანა ყავს YAR 87, ვიზუალურად ასეთია, ну, რეალურადაც აი ასეთი. სანამ ვიდეოს ყურებას დაიწყებდეთ, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, თქვენი ლაიქი და აქტიურობა და კომენტარები არის ჩემი სტიმული სამომავლოდ. დავედი ახლა მე გავყვები გზას, ბენზინი გვაქვს 105 ლიტრი. ხო, ბენზინს უნდა მოუფრთხილდე, იმიტომ რომ მაგ გარაჟი არ გვაქვს. ამ მაპზე გარაჟი არ არის. შესაბამისად, ვერ დავსპაუნდები გარაჟში. აქ ბენზინკალონკა, კი, ჩანს, აი აქ არის ბენზინკალონკა, სადაც შეიძლება ბენზინი ჩავასხათ. Ну, მოდი მე ახლა უთბათ თან მაპს მოვნიშნავ. პირველი Watch Tower-ი არის აი აქ. და აი აქ და აი ასე უნდა იყოს წესით გზა, აი აქედან უნდა შემოვიდეს, იმიტომ რომ აქ წინ არ ჩანს. კაი, კაი, დანარჩენს ნენელა გავხსნით. წავედი. ხო, ну бензиნი თან 6 ბოცა თუ კანისტრა თუ რაც არის რეზერვუარი გვაქვს. 20-იანები. ესეც დაგვეხმარება. გავყვები ახლა მე გზას და ნახოთ როგორ იქნება. როგორი გზა შეგხვდება. წინ. აჰა, იქ არის бензиნკალონკა, დავიმახსოვროთ. კარგი. აქ მარ მარჯვნი ვიყავი, რაღაცა მისიაზე შემაგდო და გზა იყო ჩამოშლილი, ანუ ჩახერგილი, რომელიც ერთ-ერთი მისიით უნდა გაიხსნას. შესაბამისად, იქით მარჯვენა გზაზე, სადაც ახლა გადმოუხვიეთ, წასვლა არ ღირს არანაირად. ვა, უკვე აქ იდები, რითვის არის ძალიან კარგი მანქანა, მსგავს ექსპედიციებზე წასასვლელად, როგორიც არის მაგალითად Watch Tower-ების გახსნა. ჯერჯერობით ამაქანას არ უღალატია არსად. არანაირი DLC-ის მანქანა არ არის, თვითონ თამაში ვიყიდე, დავატუნინგე და ისე მოხოდე. კაი. მოიცადე. რა ხდება? აქ საიდან ავიდე, ბიჭო? რა ჯანდაბა? კაი, მოდი, აი ამ Watch Tower-ზე ვერავდივარ და მოდი ესე გავყვები ახლა გზას მე აი აქეთ და პირდაპირ უნდა გავყვე, რომ აი ამ Watch Tower-თან მაინც მოდი პირდაპირ ესე მომნიშნო ციგნალში. კარგი, წავედით. ოკეი. ვაიმე, ვაიმე, სერიოზული დაზიანება მიადგა ამორტიზატორებს. ქართულად რა ქვია მაგათ? ამორტიზატორებს. ძალიან მიჩეული ვარ ამ ბარბარიზმებს, ეგრეთ წოდებულ ბარბარიზმებს რა. ხო და ჩემი ძმაკაცი მეღადავებოდა წინა ვიდეო რო დავდეს ნოურანერის პრიცეპკა პრიცეპკა. რაღაც ანუ ჩასაბველზე რა, რაც კი პრიცეპკა პრიცეპკა რუსულად რატო ლაპარაკობდა ასე შემდეგ. და კი ვცდილო, მაგრამ წარმოიდგინე, იმ დონეზე ვარ ამ ბარბარიზმებს მიჩვეული, რუსულ სიტყვებს რა, რომ ზოგის სახელი ქართულად არ ვიცი, აქ ლოუ გვინდა თორე ბუქსაობს ყველა. ხო, როგორიც არის ახლა მაგალითად წეღან რო ვერ გავიხსენე. ამორტიზატორები ხო ქართულია? გონი ქართულია. ლოუ პლუს თია რო მოდი, ძალიან ელაც. აუ არა ბიჭო, სხვაგან მიდის საერთოდ გზა. ჩანდაბა. რანაირი გზებია? კაი, მაშინ ამ Watch Tower-ზე წავიდეთ. და მე რომ გაგვიმეტრდება და ნუ მთელი მაპის მოვლა მოგვიწევს როგორც ჩანს. წი რა ხდება? ოპა. ეს მორები კარგად დაუწყვიათ. აი, აქ ავტომატურში გავოცოთ ისე. ვაი ბედედა. ის წყალობა კიდაღამ გადავიჩეხე. ვინც გაიფიქრეთ ჯანმრთელობა და ასეთი რაღაცები, მადლობა ყველას. არა მოიწრია მომენტს. 120 მეტრშია Watch Tower-ი და აი აქ უნდა შევიდე აუცილებლად. ბიჭო, კაი ტალახები კი ჩანს აქ.
დიდი მანქანით და თან დატვირთული შეიძლება გაგუჭირდეს მისიების შესრულება. Ну, ნენელა შევისწავლით ამ მაპსაც. აუ, არა, საჩემო, ამას გონი გასასვლელი არა აქვს. აქ რა მაქვს მონიშნული? ვაში თოვერ კი არა, სხვა რაღაცა მომენიშნავს. დანდაბა. აი აქეთ უნდა წავიდე, უნდა დავტრიალდე. აქ ვაში თოვერ კი არა, ქარხანა მომენიშნა, აი. აი ეს რა არის, იცით? აი ეს არის ბენზინის, ოპა, ლეველები მოხდა, მაგრამ მაქს ლეველი გვაქვს ისედაც. აი ეს უკანა პატარა ცისტერნა რომ მოდი ახლა მან შევისვე ბენზინს. აი ეს არის ბენზინის შესავსები. ასე და უნდა გადმოვისხა ჩვენ ბაქში. ეგ არის. კარგია, 110 ლიტრა შევსებული გვაქვს ისევ. ბენზინი არ გაგუჭირდება. კაი, ამ ლოკაციაზე დავინახა, დავიმახსოვრე იმ პატარა რეზერვუარს. ვა, თვითონ დავიდა ფინავს ე, როდის მე. აი ჭაობები არის, აქ კაი პლაპოები არის როგორც ჩანს. უჭერს ხო ხედავთ. მიდიაბა, ეჩით მიდიაბა. არა, არა გადამეხოლეთ რაღაც. ისევ ლოუ პლუსი ჯობია. ფენიერია და აქ მარცხნი უნდა ავიდეთ უეჭველი. ე ბატონო. და მგონი პირველ ვაჩთაუერს გავხსნი, ეხა 6-დან 1-ერთ ვაჩთაუერს გავხსნი. ოო, ნახეთ, როგორი ასასვლელია, ბიჭო, საკმაოდ რთული რელიეფი. აქ გზა ვაფშე არის? საერთოდ ვაფშე არა. არა, არა, არა. მაგარი დავიღუპები მე რო ეს მანქანა სადმე ამომიტრიალდეს, იმიტომ რომ გარაჟი არ არის ამ მაპზე და სხვა მაპიდან მომიწევს მე რე მანქანის გადმოყვანა და აქ რომ მივცოცა მგონი გზა არ არის, ერთი თოთი გავჩერდე. სადავთი ვარ ბიჭო. აი მე გზა მარჯვნივ მიდის და სადავცოცდი, ხო არ გადაო. კაი. კაი, მაგრამ ავალ წესით. ეს ბორბლები ნახე, ნახე, ნახე. იმიტომ არის იმიტომ არ არის ბოლომდე დაბერილი, რომ ასეთ ადგილებში მარტივა დავიდეთ. და აუდი რა გთხო? ამოვედი, საიდან ამოვედი შეხედე. ეგ არის. პირველი ვაჩთაუერი გავხსენით. აი, ამ ხელა ლოკაცია გახსნა ამ ვაჩთაუერმა და ძალიან ბევრი მისია იხსნება ამ მაპზე, ძალიან ბევრი მისია იქნება შესასრულებელი. ისე როგორი მისიები მოგწონს სნოურანერის შეგიძლიათ დამიწეროთ. კაი, აქ უკვე გზა ჩანს. აი ამ გზას გავყვები ასე და მომდენო ვაჩთაუერთან მივალთ. აი ასე. აქედან მე მარჯვნივ და გავყვები კრუხწავატავ. კაი. დავედით. ოო, საკმაოდ სახიფათო გზებია. ერთადერთი ყველაზე მეტად რადეც უნდა ვიფრთხილო ის არის რომ მე ეს მანქანა არ გადამიბრუნდეს სადმე. ორი დავიღუპებით. ვიდეო რომელზეც შეიძლება დამჭირდეს 40 წუთი გადასაღებად, ნახევარი საათიდან 40 წუთამდე გამიგზელდება საათნახევარი 2 საათი ეს მანქანა რომ მე გადამიბრუნდეს, იმიტომ რომ ამ მაპზე საერთოდ აღარ მყავს სხვა მანქანა. ფათაშორის ამ მაპზე დავტოვებ მე ამ მანქანას მომდევნო ეპიზოდისთვის. ისევ ამ მაპზე შევასრულებ რამ მისიას. დიდი ალბათობით ხიდებს გავხსნი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ხიდებს და ჩახერგილებს უბრალოდ, იმიტომ რომ ძალიან ასათვისებელია ეს ახალი რუკა, მაპი. არა, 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 რასაკეთებ? ვაი მე რა ცუდი გზებია, ბიჭო. ნელა, აქ ძალიან ნელა უნდა ავიდე ხა. აი ასე. აქ დიდი მანქანი ციარული ამ გზებზე იქნება ძალიან რთული. კიდევ ერთხელ აღნიშნავ რა. აი ეს ამ მანქანას რა ასე უჭირს, არ ვიცი. ვაი მე ნელა.
შეხედებს ან ერიქსები ახ. ან ლოუთი დავდივარ, ბიჭო. ახი რა ტყები, ტყეები, მე ჯუნგლებში დავდივარ, ხო. სიგიჟია. ესეც მომდევნო ვაჩ ტაუერი რიგით მეორე. შენიერი. კარგია, მოდი მაპს შევხედოთ, შენიერია, კიდევ აქ, აი აქ. აუ, რამდენი რაღაც აქ, რაღაც არის მოსათრიები მაგალითად. ანუ შეგვიძლია შეიძლება აქ ახალი მანქანა ვიპოვოთ საერთოდ ამოვათრიოთ. აა, აქეთ არის აი ეს ხიდია, აი აქ მაგალითად ხიდი კი არის, ჩამონგრეულია გზა და მაგის შესასვლელი, ეგეც შესასვლელია. კაი, მომდევნო ვაშტაუერისკენ დავიძრათ ეხლა, აი ასე. აუ, რა მხელა კრუგის გაკეთება გვიწევს. აი, მჭავობს ვერ გადავივლით, არა. კაი, არა უშავს. აი ასე უნდა წავიდე, აი ასე და აი ასე უნდა გავყვეთ. კარგი. და მე ავდივართ ვაშტაუერზე. დაგვრჩა 4 ვაშტაუერი. საშინელი გდებია, ბიჭო. ერთ-ერთი ყველაზე რთული მაპი ჩანს ეს. მოკლედ, რაც უფრო ხსნი წინ რუკებს, ხო, უფრო და უფრო რთული რელიეფის მქონე გზები გვხვდება წინ. რასაც ვაკვირდები. წინ რაღაცა ჭაობები მოუნიშნე წეღალ და იმ ჭაობებს იმედია გაევლის, ხო, ეს მანქანა. თან თითქოს მოსაღამო დასავით. აი ამ ჭაობებზე მაქვს საუბარი. კეთეთ რა ხდება. ო ლიბიოტკა გვაქვს. აი ლიბიოტკას ქართულად რა ქვია? ვიცი რომ ლიბიოტკა არ არის ქართული. ეს ახა გზა არის აქ ბიჭო? დარწმუნებული ვარ, კი, გზა არის, აგი მაცხნული ეს. კარგი, კარგი. დენ ეპიზოდში გახსოვს ალბათ, გახსოვთ. რამდენი ვიწვალე აქ უკვე ლოუ მინუსი გვინდა. გავა ეს მანქანა შანსი არა, აა დუღა წყალი. ეს ლოუ მინუსი კარგია. ოი, ეს არ მაქვს ჩართული. ო არ გადაობ, ეხა შევამჩნიე. კიდე კარგად დავდიოდით. დაი გავწავედით. ფარები გვინდა. შემოგვაღამდა ამასობაში. მოსაღამოდა. ეს თამაში ისე მომწონს, რომ ეს მაქვს ყველაზე მარტივი ჩართული რა, რომ დავხურავ ამას, ხო? მე ჩართავ ყველაზე რთულს. და იქ უკვე ასე მარტივად ყველაფერი არ არის. მანქანის დასპაუნება არ შეგეძლია, ბენზინის ფასხმისას ფულს იხდი, ღამის გათენება არ შეგეძლია და ბევრი ნიუანსებია ისე უფრო რეალისტიკურად, ვიდრე მაგალითად ეხა ასეთ მარტივად რომ მე სიტყვაზე ხა ეს მანქანა რომ გადამიბრუნდეს და რაღაც შეიძლება დავარეკავერო მანქანაში, ისა გარაჟში რა და გამოვიყვანო ახლიდან. და ჰარდში, ანუ ყველაზე რთულში რომ გადამიტრიალდეს მანქანა, ან ვტოვებ, ან მოვდივარ სხვა მანქანით, რომლითაც მე უკვე უნდა გავასწორო და დავაბუქსირო ეს მანქანა. როგორც წინა ეპიზოდში გავაკეთეთ, ესე მე შემეძლო წინა ეპიზოდში ახლა მაგალითად ის მანქანა ხიდიდა რომ გადამივარდა, თუ არ გიყურებიათ უყურეთ იმ ვიდეოს, აღწერაში იქნება. შემეძლო დამერეკავერებინა გარაჟში და ახლა გამოსულიყავი, მაგრამ ცოტა რეალიზმს კარგავდა. და მაგიტომ მივედი სხვა მანქანით. გზა ამერია თუ აქ კრუგი უნდა დავარტყა. ამ ტყეებში ვერ გავივლი 1% არ არის და აუ შეხე როგორი ვაშტაუერი, გზა არა აქვს სხვა მისავლელი, კი ამას უნდა გავყოთ. საწვავი გვაქვს 90 ლიტრა. ცოტის ხმა ისმის. არა, ცოტა რბუ არის ეგ. ბუ თუ გუგული, თუ რა ვიდა, ბუ არის მგონი. თუ ბუ ეგრე ამბო, გუგუ, რომელი ამბობს? ცოტ, ესე რა მოს. ბემზე შეჭელო. აქ რა ხდება? თმაო, გზა სად არის? მოდი. მე ამ პატიეთ ვერაფერს ვერ ხედავ და ამიტომ დილის დღის
პირველი საათი ჯობია, რომ გავხადოთ, რომ ზები დავინახოთ, აშკარად ჯობია, ხო? თქვენს დამეთანხმებით. პარები ჩავუკროთ. გზა გამოჩნდა, წეღანა ჩანდა არაფერი. აგარი ხეცი მანქანა არ შეხედეთ ბიჭო. გიზია იმენა. ძალიან დიდ კრუგზე გვატარებს, გონი ეს ვაჩთაუერი. აუ, რამხელა კრუგზე გვატარებს. ბენზინი გვაქვს ჯერ 87 ლიტრი. აი ესე ტყეტყე ვერ შევალნეტა. არა ბიჭო, გავიჭედები ჩემი ამბავი, რო ვიცი. აი, სადმე ვდივართ, ძმო. აუ, არ არის მგონი აქეთ, ბიჭო. ეტყე შევიდე, ჭაობებია. რა ჯანდაბოქნა ხალხო, აუ, არა დაქრა ახლოს ვიყავი, მგონი. აი ამ გზიდან უნდა შემოვევლო, აი აქედან უნდა შევსულიყავი, ესე მგონი. არა, არ ვიცი, რა ვი, კარჩი გავყვები ამ გზას რა, სხვა გზა არ არის რა. არ ვიცი, არ ვიცი. ძალიან რთულია ვაჟთაურების გახსნა, როცა მაპზე არ გაქვს წვდომა. აუ, აქ რაღაცა ტრაქტორია ჩავარდნილი საწყალი. მათ საჩერხვედი ძმაო. დაგიბუქსირებდი, მაგრამ არა მაქვს შენზე მისია. მეტა სადმე ვდივარ ესე თუ ვიცოდე. არ დავიკარგოდე მან სადმეს. ხოლო ჭაობებია ბიჭო. აი ლოუჩი მოძრავდა, აი ეს უნდა გადავაჭრა მე. ბატონო. ასე მეტა გზა მიდის? რა გზა, სად შევსულო რა, მას შეხედე, ჭაობებში ვარ შესული. კაი, ესე უნდა გავიკვალო გზა და გამოვიდე და ყვილა მოდივარ აქეთ მგონი. ფულ ყვილა წამოვიდი აქეთ. აუბებში ვარ შესული და იმედია არ გავიჭედები. ამერია გზები აშკარად. აი დიდი ექსპედიცია გამომწ. ა, გვირაბი გავს, კიდე ერთი ახალ მაპს გავხსნი აქედან დიდი ალბათობით თუ დაბლოკილი არ არის. აი კიდევ ერთი გვირაბი გაიხსნა. ნახო თუ წფათ. ა, ძველ მაპზე დამაბრუნა. არატო, ბრანდმა. არა, ძველ მაპზე დამაბრუნა, საიდან გამოვედი? მე გადავედი, სად გამოვედი? აი აქ შევედი რა, აი აქ შევედი. ეს არის ჩემი გარაჟი აქ. აი აქ შევედი, აი აქ შევედი და სად გამოვედი შეხედეთ. კაი, აქ მე შევტრიალდები ხა. და უკან უნდა დავბრუნდეთ. აი მოგვიწევს უკან დაბრუნება. ეს ფაჩთოვი აქედან არ იხსნება. აქეთ საქმე აღარაფერი აღარ გვაქვს. მომდენო ვისიას დიდი ალბათობით შევასრულებ. აი აქ რაღაცა მანქანა არის ჩავარდნილი თუ რა არის. ა, გემია ჩავარდნილი, რომელიც უნდა დავაბუქსიროთ. ო, აი მავეცდები მაგ მისიის შესრულებას. მომდენო ეპიზოდში. აი ჩანს რაღაცა გემი იქით. ოპ ოპ ოპ, ზოგადად კეთილი რატოა ბიჭო. ა, ჩვენ მანქანას მაინც აი გაუჭირდა გასვლა. მაიცა კიდე სხვა გზაზე ხო არ მივდივარ. არა, ნუ მოკლედ გავყვები ახლა გზას. მოდი მოვინიშნავ, რომ კიდე არ ამებნეს გზები, ჯობია რა ესე. ნუბები ვართ მაინც. და აშკარად აი წეღან აქ უნდა შევსულიყავი და აი აქედან იქნება ალბათ შესასვლელი დიდი ალბათობით. კაი, წავედით. აი აქ უნდა გადაგვეხვია წეღან მარჯვნივ. შევცდით პირდაპირ წავედით. რა. ხო და წესით ახლა ეს გზა უნდა მიდიოდეს ვაჩთაუერისკენ დიდი ალბათობით. საწყავი მაქვს 60 ლიტრი, 59 ლიტრი დაახლოებით. ეს უკვე პრობლემაა. ნახევარზე მეტი დავწვით. აქსა დავარ. აი ეს უნდა წავიდე აქეთ, კი ბატონო. აი ასე. ვა, ყურაცოს რაღაცა ეთესა აშკარად. ზაზე კი არა, რაღაცის მოხრუნზე გავიარე, ჰა. არა უშავს.
ლამაზი მაპია ესეც ფათაშორი, საკმაოდ ლამაზი მაპია. რასაც უყურებ. აი მე გზა წდება თუ რა ხდება? აი მე გზა შეწდა, ბიჭო, რა არის სოფელია რაღაცა პატარა. აი მან თუ გზა შეწდა, მოდი ჩერეს ბაღებით გადავალ ესე და გავუყვები აი ამ ტყეში ამ გზას, რომელიც უკვე მიდის ვაშთაურამდე, კი ბატონო. ჩიხი ყოფილი აქ, მაგრამ არა უშავს აი ესე. გადავივლი მე ბაღებზე, ჩემი მანქანა მაგისტის ოდზეა. ძალიან ბევრ კურგებს უტყავდა, შეიძლება სათავეზე გამჭედოს. ვაი მე, ეს გადავუარეთ, მაგრამ არა უშავს. რა დაბურული გზა რა ხდება. ესეც ესე. და გონი მოვედით კიდევ ერთ watch tower-თან. ეგ არის. ვიგით მესამე watch tower-იც გავხსენით. ახლა ჩვენ იდეაში. ჩვენი ერია. მოკლედ ახლა აი ესე გავყვებით. აი ასე ამ სოფელში გავივლით. და წესით აი ეს გზა უნდა მიდიოდეს ამ watch tower-თან. წესით არის. კაი, წავედით. დაუმზადოთ. საწოვი გვაქვს 49 ლიტრი. მხოლოდ და მხოლოდ დარჩენილი. ნელა. ესეც. ისე ამ მონაკვეთში საკმაოდ ვიწროვდებია და არ ამგონია ხა ეს watch tower-თან მისასვლელი გზა იყო და არ ამგონია აქ რამე მისები მომცეს. რა ვიფხილო მე ეს ფათაშორის. ხეთ რა უცნაური გზა. და ძალიან ლამაზი მაპია, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ რა. ძალიან მომწონს ეს მაპი. ერთ სული მაქვს მისები შესაძლებლობა წოდის შეუდგები. იმიტომ რომ მართლა კარგი მაპია. ესეც ის კონკრეტული სოფელი. ახლა შევიდეთ მარჯვნივ. სოფელი კი არა, რანჩოა რაღაცა ფერმა. სოფელის ბოდიში მოვიხადე. რაღაცა ფერმა არა. აი მე გაიჭედა. სადაც იმენა ძალიან ცივი ინფრასტრუქტურა აქვს აშკარად აქ. აქედან მე მოგვიწევს ხეების ვიდეო. ამის ვიდეოებსაც დავდებთ. საწავი მა ეს ვებს, მაგრამ იმის იმედი მაქვს, რომ ას მანქანა იმიტომ იყოს, რომ საწავავი თან დაგვაქვს რა, რომ დაგვირთავდე სახურავზე ვიდეს 6 ბოცა, 6 კანისტრა. პლუს ამას გვაქვს მანქანის რამე ნაწილი, რომ დაგვიზიანდეს, შესაკეთებელი საბურავი, რომ გაგვისკიდეს მაგის შესაკეთებელი და ასე შემდეგ რა. ანუ მოკლედ ექსპედიციისთვის ეს მანქანა არის იდეალური. შუა ტყეში მივდივართ ახლა. როგორც ხედავთ და ეს ტოტი აქ დაუბედურება. ვა. მოწარმის და გაიჩიტა. აუ ეს კარო. მეოთხე watch tower-ი გავხსენით თოთოლა. აი ერთად კი ბატონო. ეს დაგვრჩა მხოლოდ და მხოლოდ ორი ცალი. საკმაოდ ჩორსარიან ორივე. ეს გზა მიგვიყვანს. წავუყვებით ახლა ისევ ამ ვიწრობილი კებს, ასე. ეს მატარებლის გზა აშკარად. ასე. და აი ეგ საიდან უნდა მოხვდე, ვერ გავიგე რა. იქ გზა გადაკეტილია, მოკლედ აი ასე უნდა წამოვიდე. და აი ამ გზას უნდა გავყვე ეს ვიწრო ბილიკებზე უნდა ვიაროთ, იმიტომ რომ აქ ცენტრალური გზა არის ჩახერგილი.
გავუკევით. ისე მამ ვიწრო მილიკებს. ჩემოძმო. მოსაღამოვდა ისევ. ეს ისევ იდევ ერთხელ მატარებლის გზა. იყო შეიძლება მისიებში იყოს აქ მატარებლის გზაზე რაღაცა მისია გქონდეს, აი ეს უნდა შევიდეთ. ნუ აქ შემოგვიშვებს ხოლმე მისიებზე დიდი ალბათ. ესე ჯობია სიარული მგონი. ყველაფერი იდეალურად ჩანს. აი ნახეთ რა ვიწრო გზას უნდა წავიდეთ. აი აქ უნდა ავიდეთ ახლა ჩვენ. ზოგად საერთოდ მომწონს. ძალიან ცივი გზა. სატყვავი გვაქვს 20 ლიტრი დარჩენილი. კი რა ვიცი ძებია. აქ დიდი მაქაი წეც გავილი რაღაც პრინციპი რომ მეგას დიდი და ისე. აუ სად ჩადის ქაშეთები. დარწმუნებული ვარ რომ იქით უნდა წავიდე, ერთი მაქს შევხედოთ. არა ღმერთო, სად ჩავდი ვარ აი ასე. აი ცერტი. აუ აი ასე გავყვეთ გზაც. აი მე კიდე кай გადავამოწმე, სად ჩავდიოდი იქით და თქვა და მოიშნა. მიდი. აჰა. ძალიან ცივი გზაა, შეხედეთ, თვითონ ახლა. დაპარტახებულია აქაობა და მოუედით. აა, ვიღაში თავერი მეგონა და დენის ბოძები ყოფილა. გზა სად მიდის? აი, სამ გონი გზა. ერთი ექსკავატორი უნდა ქვებს დაუდე და გახვეტე. დამაო რასკავ საქაობა რა. ჩამოვედით აგი გზაზე. მოდი ერთი მაპი გადავამოწმოთ. ვაჩ ტაუერს ხო არ გავწდით? აუ გავწდი ვაჩ ტაუერს, ბიჭო. ჯანდაბა, ეხა ეს ხო მოვიარე ეს გზა. აი აქედან უნდა ავსულიყავ. კიდევ ერთი შეცდომა. არა, შევსტავ ტრიალდებს ხოთ და აი მასე ავალ და სივასუბრო ვაჩ ტაუერს. 12 ლიტრი საწავი ასწორებს. მე რა ყოლა გამოვიარე ეს ქვები ჩემი ნახე. აი აქ უნდა ავსულიყო. ვენერია და ერთი ვაშტავერი დაგვრჩება და მთლიანი მაპი იქნება ათვისებული. ну ეს ვაშტავები მაღლობზეა და წეს თაკეთ უნდა ავიდე. ეკლესიასთან მოვედი. და ბლოფილა. ეკლესიაში სიმღერების ხმა ისმის. არ შევაწუხოთ. როგორ უნდა ჩავიდე და ბლარა. აუ რა მაგარია, სიმღერების ხმა ისმის ეკლესიაში. დესკია. ესეც ესე. ხუთი ლიტრი გვაქვს ბენზინი დარჩენილი. ეხა რა შვებით, ეს ხარ დაგვრჩა და მთლიანი მაპი ათვისებულია, როგორც თქვით ნახეთ, სულ გავხსენით ყველაფერი.
მესეჯი სიმღერების ხმა ესმის. ესე იგი, მოდი მე ხანგრძლივს გავყვები აი ასე, აქ მოკლედზე ჩავალ, იმედია ძალიან ცუდი ჩასვლა არ იქნება. ასე გავუყვები და აი აქ საიდან ხო, ანუ იდეაში შემოუვალეთ იმ ადგილს, სადაც გზა ჩახერგილი იყო და აი ამ გზას გავყვები და იქით ხრიდან ალბათ ხდება შესასვლელი. აი წავედით. იმედია ძალიან დაღმართი არ არის. ხო, არ გადავყირო, აი იმე, ძალიან დაღმართია. არ გადავყირავდები. მიდი, მიდი. გეგენაცვალე. აბა რა. მაგარი მაქანა. და ჩამოვიდე შეხედე. ვე აა ბენზინი დაგვემთავრდა. ბაკი გავავსე და 11 ლიტრი დამჭა. 120 ლიტრი ხომ დამაგებული. აი მაგიტო, ყოველს კიდევ ეხლა უშავ ეს მანქანა. ბაკი გავავსეთ ისე 120 ლიტრა და ნუ 11 ლიტრი დამჭა ბოსებში. ნუ ხოგითხარით, 6 ცალი 20 ლიტრიანი 120 ლიტრი ქონა, კი ბატონო. ვოიმე, ეს რა იყო, ბიჭო? ვერ დავერჭეთ იმენა. კლერზე გადავჭერით. აუ, გზაზე გამა. აი, ნახე ჩახერგილია უკან გზა. ამ გზაზე ვერ წამოვედი წინ ფენაზე. მეც. გადმივდივართ. აჰა, აი აქ უნდა უხვიო მარჯვნი, მარცხნი. აი კლუბზე წავა და დავიპოვი რა მაგვაში თავთან მისასვლელს. არა, ხო. დავიღუპე. ისიც მეში რა უცბად გამო, აქ რა ტომყირავ და საერთოდ. დავიღუპე. აუნდა ოქნა ახლა მანქანას აქ დაუტყვებს, სხვა გზა არ არის. უნდა დაბრუნდე გარაში, ან მოკლეთ უყურეთ აქ ტაიმარზე ეს მაპი, ნუ თითქმის მისიები მაქვს რაღაცები, მაგრამ ჩვენ ხსნიდით ახლა ქუარეს, კიდე ორი მაპი გვაქვს მაგის გარდა აქ გასახსნელი. კაი. აქეთ ნუ ყველაფერი დახურული მაქვს თითქმის. მაგრამ ძალიან ეს ახალი მაპებია საერთოდ. აი აქ ამ თამაშის ზარმაზარი მასალა ვიდეოების გადასაღებად რა. კაი, მე უნდა დავბრუნდე ახლა გარაჟში და მანქანა წამოვიყო. ანუ ნეტა სედანი ან ჯიპი რამ ყოს კიდე, კი არ ვიცი. იმედი მაქვს ეს ჯიპი გამოდგება, მე რა ვიცი რომ ეს ჯიპი კარგია ესეც. და ნახოთ. გასი. ო, რა ქიშია შეხედეთ კიდე რა სტატის. არა ის ტალახებში რა ის პირველი მანქანა რო არ ამომტრიალებოდა არა და ბოლო ვაში თავი იყო. აი მე. ნახოთ აბენ ტალახში როგორ გაივლის. ესე იგი, ნულ ყვილად გავირთულე ახლა და აი პატარა სიფთხილის გამო რა. და ვსიო დავხურავდი, გავხსნიდი ბოლომდე მაქს. ეს ქოჰაიში რატოა? არა, არა. ვაიმე, საჩაო, კინაღა მომოტრიალდი. ვაიმე, და. ესე გავწოდეთ. ფაქტი მაქანა. აი ეს მაგარი მაქ. არც კი მახსოვდა ეს მაქანები რომ ყავდა. მაგარი ფსიქი მაქანა. უბრალოდ სწრაფია რა და ცოტა რთული და სამორჩილებელია. ამ თამაშის საჭის თამაში დაასწორებს ძალიან მაგრად. ახე რა საზონოსებ. ნელა. მივალე ხა ჩემ მანქანასთან და დავასრულებთ მაპის დახსნას. და პირველ გავყვები გზას ახლა მე და ეგ არის.
ვაიმე, რა მხელა წყალი აქვს, ბიჭო. ლო, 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 ნუ ბუქსო. ე, კაცო, გამოვა ჩვეულები ვარ. დავაი. აუ, აქ სულ დამავიწყდა გზარო ჩახერგილი. აქ გავივლე მაინც გონი. აუ, გზარო ჩახერგილი იყო, როგორ დამავიწყდა ბიჭო. იმედია გავეტევით. ე, ე. იდეკაი, ბიჭო. მაგარი გულ მოვიწყდება, რომ მოვიწყდება ხოლმე რა ყველაფერი. აი, ჩვენი მანქანა ვიპოვე. მოვედი. აქ როგორ გამოვწვიალე წეღანო, აი რავი, რანაირად დამოწვიალე და ვერ მიხვდი. აი. ზევიდან უნდა მოვაყა. ე ლო უთი გავწია. არა, ვერ ხარ შესულა. მე მე გასწორდი. ეს ეს სულ გადამიყიოდ ეს გავგიჩდი. ოპ, სიო ეგ არის. მოდი ამაქანს აქ დავტოვებ, ეხა იყოს. იქიდან რო არ მომწეს ხოლმე, აგერ დავტოვებ. აი ეს. რუჩნოი. გავახოთ ეგ არის. აგე გადავჭდეთ ჩვენ მანქანაზე წავალ. ეს ციხეა ეს მანქანა, ძმაო რა. იმენა ციხეა რა საწუთია. უბრალოდ წეღან აი ვინუბე რა. არ უნდა გადამტრიალებოდა რა. ფემიბალია. აი ავიდეთ ახლა მოაჩთა უერთანაც სად ვართ? ხო, აი ესე ავდივართ, კი ბატონო და აი არა და მისული ვიყა. აი შეხედეთ ახლა უყურეთ რა ახლოს არის რა. და რის გამო გამეწელა ვიდეოც და რის გამო ვიწვალე ამდენი. სიო, აი არა და ამოსული ვიყავი რა. და დასრულებული მქონდა თამაში. თამაშია ჩვენი დღევანდელი მისია, ესე რომ ვთქვათ. აა ეს ბოლოვაში თავარიც გავხსენებ. აა, სილამაზეა. კაი, ეს მთლიანი მაპი გაიხსნა. მომდევნო ეპიზოდისთვის მინდა, რომ აი ეს გემი ამოვათრიოთ. აი ეს. აი აქ. აი აქ და ხო არ მივიდე ბარემ ვნახოთ ქო რა სიტყვით და ბარემ გვეცოდინება რა სიტუაცია არის მომდევნო ვიდეოსთვის. კენს გეცოდინებათ. კაი, უცბად მივალ. არ გაჩვენებთ ახლა თელეგზებს რამე საინტერესო თუ არ მოხდა გზაში. აი, აქ უნდა შევიდეთ სანაპიროზე. კაი, წავედი, აბა. ე, ძალიან გამიტბა და ძალიან დიდი ვიდეო ხო არ გამომივა. დემბო, როგორც ზილონგ დრაივის და კარფორ სეილის ვიდეოები. ეს თამაშიც მოგეწონებათ? დიდი ეპიზოდები? თუ არა? აუ, აქ რა ხდება, ბიჭო? გემი საერთოდ გადაყირავებულია, ხო? ვა, საინტერესო, აქ რა მისია უნდა იყოს ნეტა? შეიძლება კონტეინერები? აუ, თარა ცუდი გზაა, შეხედეთ, ბიჭო, აქ დიდი მანქანი ციარული, მაგარი აპასნი იქნება. ძალიან ბევრი ტალახებია, ძალიან. აი მოვედი სანაპიროზე. აა, მოიცეს თუ ნახოთ. კონტეინერები უნდა წავიღო სადღაცას, უნდა მოვიდე ამ წეკრანით. აი კიდე კაი გავიგე ხა აქ რაც ხდება სიტუაცია. უნდა მოვიდე ამ წეკრანით, დიდი ესეთი ამ წეკრანით. ორი მანქანა დამჭირდება ნეტა?
და 4 კონტეინერი არის წასაღები აქედან. შეიძლება არა, ისეთი მანქანაც ხო არის, რომელიც თანა, ну, მოკლედ, მომდევნო ეპიზოდი გელოდება ძალიან საინტერესო. ამ ლოკაციაზე უნდა მოვიდეთ დიდი ამ ეკრანით, რა გზების გამოვიარეთ, ხო გახსოვთ ახლა მთლიანად მიუჭერი მოუჭრი და გაჩვენებთ ისეთ გზებს, აღარა მოუჭრი მთლიანად რა. დიდი ამ ეკრანით უნდა მოვიდეთ და 4 კონტეინერი გვაქვს წასაღები. ჯერ ამ ეკრანი უნდა მოვიყვანო, მე რომ უნდა მოვიდე ალბათ სატვირთოთი, ეს ამ ეკრანით დაუდოთ კონტენტს, არ ვიცი, ნახოთ, მომდენო ვიდეო დაიდება მეგობრებო 500 ლაიქზე, აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი 100000 წურავთ და როგორც კი აღვა ეს ვიდეო 500 ლაიქზე, ეგრევე მოხოდავ ახალ ეპიზოდს, ну, როგორც გითხარით, რა მისიას დაგკვირდით ამ მისიას. მე კი დიდი სიყვარულით და მადლიერების გნობით დააგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სას. Давай.